მე ვარ US მური, ჩვენთან ახლოს შემოგვიერთდა სამუელ ბენ ორ, კვლევის ანალიტიკოსი დემოკრატიების დაცვის ფონდიდან. სამუელს ჩინეთის მიერ მართული მაღარო აცხადებს, რომ ძალადობის გაუარესებამ შეიძლება ოპერაციები ერთ თვეში არამდგრადი გახადოს. მაგრამ მხოლოდ ეს ერთი პროექტია საფრთხეში, თუ ეს გაფრთხილებაა, რომ ჩინეთის მთელი სტრატეგია ბალოჩისტანში რისკის ქვეშაა. ზუსტად როგორ უნდა შევაფასოთ ეს ანგარიში? ეს რომ ეს მხოლოდ ერთ პროექტს არ ეხება, ეს ის საკითხია, რაც ჩინეთს პაკისტანში თავის ინვესტიციებთან დაკავშირებით თითქმის 9 წლეული აწუხებს. ასევე წლის დასაწყისში თარიკი თალიბანი, ანუ პაკისტანის თალიბანი თავს ესხმოდა ჩინელ მუშებს, რომლებიც დასუს ჰიდროელექტროსადგურზე მიდიოდნენ, ასევე პაკისტანში. და ჩინეთმა გამოთქვა ეს შეშფოთება, რომ პაკისტანი არ იცავს ჩინელ მუშებს, რომლებიც მოდიან ამ სარტყლისა და გზის ინიციატივის პროექტებზე სამუშაოდ. ამიტომ მათ რეალურად შეამცირეს ეკონომიკური კავშირები ამის გამო და ნაკლები ინვესტიცია ჩადეს, რაც ცუდია ჩინეთისთვის, რადგან პაკისტანი უნდა იყოს მათი მთავარი სარტყლისა და გზის პროექტი აზიაში. ამ თემიდან გამომდინარე, რატომ არის ეს რეგიონი ასე სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ჩინეთისთვის, განსაკუთრებით კორიდორი, რომელიც დასავლეთ ჩინეთს აკავშირებს კატართან და არაბის ზღვასთან. რას ნიშნავს ეს ყველაფერი ჩინეთის ეკონომიკისთვის? ჩინეთის ეკონომიკისთვის სინამდვილეში ამას ყველაზე დიდი გავლენა არ აქვს. რა თქმა უნდა, არა ეს მაღარო, მიუხედავად იმისა, რომ ის აწარმოებს პაკისტანის სპილენძის ექსპორტის უმეტესობას, რომელიც თითქმის მთლიანად ჩინეთში მიდის. თუმცა ეს არ არის ის პროექტი, რაზეც ისინი ღელავენ, რადგან ჩინეთს საკმარისზე მეტი რესურსი აქვს. ეს ქარხანა წელიწადში დაახლოებით 15,000 ტონა სპილენძს აწარმოებს. ნამდვილი შეშფოთება ის არის, რომ ისინი აპირებდნენ ამ მაჩვენების გაზრდას ამავე რეგიონში დაგეგმილი ახალი მაღაროს გახსნით, რომელიც წელიწადში 400,000 ტონა სპილენძს უნდა აწარმოებდეს, რაც მნიშვნელოვანი იქნებოდა. მაგრამ ეხლა ჩინეთი კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს, შესაძლებელია თუ არა ეს. ისეთ ბელოჯისტანის გათავისუფლების არმიის მხრიდან ისინი განსაკუთრებით არ სურთ, რომ უცხო ძალები შევიდნენ მათ ტერიტორიად მიჩნეულ ადგილებში და წაართვან ბუნებრივი რესურსები. და შემდეგ, როგორც თქვით, არაფერს უბრუნებენ მათ. ამასთან დაკავშირებით, თუ ბელუჯის სეპარატისტები თვლიან, რომ ჩინეთი იღებს მათ რესურსებს და ამ სიმდიდრის ნაწილს რეგიონიდან გააქვს, შეძლებს თუ არა ჩინეთი ამ თავდასხმების შეჩერებას ბელუჯებისთვის ფინანსური კომპენსაციის გადახდით. არ მინდა ისეთი შთაბეჭდილება შევქმნა, თითქოს ბელუჯები ტრადიციული გაგებით თავისუფლების მებრძოლები არიან. ისინი უცხოური ტერორისტული ორგანიზაციაა, როგორც ეს აშშ-ში დაასახელა. როგორც ჩვენი გამოცდილებიდან ახლო აღმოსავლეთში ვისწავლეთ, ტერორისტებისთვის ფულის გადახდა როგორც წესი არ მუშაობს. ჩინეთმა ნამდვილად სცადა უფრო მკაცრი ნაბიჯების გადადგმა წარსულში. მათ სურდათ ჩინური უსაფრთხოების ძალები გაეგზავნათ პაკისტანში ამ მარშრუტების დასაცავად, მაგრამ ისლამაბადმა ამას უარი უთხრა. შედეგად იცით, ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ჩინეთმა თქვა, თქვენ ამას სერიოზულად არ ეკიდებით, თქვენ არ იცავთ ჩვენს მოქალაქეებს. ესა რომ ჩინეთი იცით, ისინი საუბრობენ იმაზე, რომ პაკისტანთან მეგობრობა ნებისმიერ ვითარებაში აქვთ და საუბრობენ უსაფრთხოების თანამშრომლობის გაძლიერებაზე, მაგრამ თავარი ისაა, რომ ჩინეთის მოქალაქეები იღუპებიან. და ეს არის ის, რაც პეკინს არ უნდა ნახოს იმ პროექტში, რომელიც თანამშრომლობით ეკონომიკურ პროექტად ითვლება. თუ პაკისტანი უსაფრთხოების ზომებს არ აძლიერებს, შეიძლება პეკინმა პირდაპირ უზრუნველყოს უსაფრთხოება ამ სარტყლისა და გზის პროექტებისთვის პაკისტანში. შესაძლოა არა პაკისტანში, რადგან ეს უკვე სცადეს და ისევ პაკისტანმა უარი თქვა. მათ შეიძლება ამაზე ფსონი გაზარდონ. ისინი ნამდვილად შეძლებენ ამას. იცით, პაკისტანის ექსპორტის დიდი ნაწილი ჩინეთზეა დამოკიდებული. რაც პაკისტანის შემოსავლის დიდი ნაწილია. ანუ ჩინეთში გაბიდვებზეა დაფუძნებული. მე მგონია, რომ ამ ქარხანაში არსებული სპილენძის 98% პეკინში მიდიოდა. ესე რომ ეს პაკისტანისთვის მნიშვნელოვანი საკითხია და ჩინეთს აქ გარკვეული ბერკეტები აქვს. მაგრამ საბოლოოდ ეს პაკისტანის გადაწყვეტილებაა და ეს მათთვის ძალიან ცუდი იქნება. განსაკუთრებით მაშინ, როცა ინდოეთთან კონფლიქტები, როგორც იცით, კვლავ დაძაბულია, განსაკუთრებით ჯამუსა და ქაშმირის რეგიონში. ეს მათთვის ძალიან ცუდად გამოიყურება. თუ ისინი ვერ αφერხებენ საკუთარი საზღვრის ან საკუთარი რეგიონის დაცვას და ჩინელებს მოუწევთ შემოსვლა და ფაქტობრივად მათი ტერიტორიის დაცვა. სამუელ ბენ ორი შესანიშნავი ანალიზი იმისა, რაც ჩინეთთან, პაკისტანთან და ბელუჯისტანთან დაკავშირებით ხდება. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან i24 News English-ზე. მადლობა.